ადამიანები, რომლებიც სამართალდამცა უწყებას მიმართავენ არასრულწლოვნების მიერ ჩადენილი დანაშაულების შესახებ, ძირითადად უცხოელი ტურისტები არიან, რომლებსაც თბილისის ცენტრალურ ქუჩებში ჯერ ფიზიკურად გაუსწორდნენ, შემდეგ კი გაძარცვეს. გახშირებული ფაქტების შესახებ განცხადება გაავრცელა სახალხო დამცველის აპარატმაც უწყებაში ხელისუფლება საკითხით დაინტერესებისკენ, შინაგან საქმეთა სამინისტროს კი სათანადო და დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. 100 dollars 100 dollars yes dollars this ეს კადრები ფორმულას კამერამ დღეს თბილისის ცენტრში რუსთაველის გამზერზე გადაიღო. სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის არასრულწლოვანი წარმომადგენლები უცხოელ ტურისტებს ფიზიკურად უსწორდებიან და ძალის გამოყენებით თანხას ძალავენ. იმის მიუხედავად, რომ ადგილზე პოლიციის ეკიპაჟები მუდმივად მობილიზებულია და დანაშაული მათ თვალწინ ხდება, არასრულწლოვნებისთვის ეს დაბრკოლება მაინც არ არის. 100 dollars აი ამ ბავშმა 100 დოლარი ამომაცალა ჯიბიდან. ხუთი ბავშვი დამესია. პოლიცია მჭირდება. სადაა? I need police. არასრულწლოვნების მიერ თბილისის ცენტრალურ ქუჩებში ჩადენილმა დანაშაულებმა ბოლოთვებია მასობრივი ხასიათი მიიღო. სავარაუდოდ არასრულწლოვანი ბოშები სასტუმროებთან და სავაჭრო ობიექტებთან არიან ჩასაფრებული. ტურისტებს ჯერ ირგვლივ ეხვევიან, შემდეგ კი ძალის გამოყენებით ნავაჭ პროდუქტს და თანხას ძალავენ. ჯიბეში ხელი ჩაუყო და მაგიტო აიწია ეს ფილიში. დანაშაულებრივი ჯგუფი არ ერიდება არც პროდუქტების მაღაზიების ძარცვას. ფორმულა მოიპოვა სათვალთვალო კამერით გადაღებული კადრები, სადაც ჩანს, რომ არასრულწლოვნები მაღაზიებში ჯგუფურად შედიან, იპარავენ ნივთებს და ადგილიდან მალევე გარბიან. შეუძლებელია შულა მისყურება უკვე. დღეში 10-15 შემთხვევა. ატყდება წიოკობა, გაიხედა, ვიქეთ არიან მისეულები, გამოიხედა. Მე ასეთი თბილისი არ მახსოვს. დედაქალაქის ცენტრში, მთავარ გამზირზე, ჩამოსულ სტუმარს რა ისე და ესევიან. რა უნდა ჩაიტანოს შელო იქ, რა ამბავი, ჯუნგლების ქვეყანა ვართ? ვინა ვართ საერთოდ? და ამ დროს პოლიცია უძლურია, იმიტომ რომ კანონი არ არის. რა უნდა იმ კანონის მიღებას, კაცო? ეხლა იგი აქ რომ მე მან ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენოს, თავი გამიტეხოს, დანადამარტყას, ცირეწლოვანია, მერე რა, რა მოხდა? ძალიან ხშირი, ამასავს კატასტროფული მდგომარეობა. ხო, როგორც ამბობთ, თვითონ პოლიცია უფლებები არ აქვს საკმარისი. და ძალიან ბევრი მეგობრები მიყავს საზღვარგარეთ და იქ უკვე ისეთი სტატიები იწერება, წარმოუდგენელია რა. საშინელება. იგი ბევრს პარავენ. ძალ 20000 ევრო ჩამოუცლია. სავარაუდოდ ეთნიკურად ბოშა არასრულწლოვნების დანაშაულებრივი ქმედებები მარტივად შესამჩნევია გამრელებისთვისაც. მოქალაქეების თქმით, მომხდარის მიუხედავად პოლიცია დანაშაულზე პრაქტიკულად არ რეაგირებს. მესამე სექტორში კი ამბობენ, რომ სამართალდამცავი უწყება ერიდება უსახლკარო, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლებისთვის პასუხისმგებლობის დაკისრებას გაურკვეველი მიზეზების გამო. პასუხისგებაში შეესაძლოა არასრულწლოვანი არ მიეცეს სისხლისამართლის წესით, მაგრამ პასუხისგებლობა შეიძლება დადგეს მათი მშობლების, როგორც ადმინისტრაციულ წესს ისე სისხლისამართლის კანონმდებლობით და ჩვენ ვხედავთ, რომ პოლიციის მხრიდან ფაქტობრივად არ არის რეაგირება ამ ინციდენტებზე. იმ დროს, როდესაც ასეთი ინციდენტები ხდება რუსთაველის გამზირზე, პოლიცია ადგილზე არ ჩანს. გომელაურის უწყების არასათანადო რეაგირებაზე საუბრობენ სახალხო დამცველის აპარატში, სადაც აღნიშნავენ, რომ დანაშაულის დროული გამოვლენა გადამწყვეტია. არ არის გამორიცხული ეს ჯგუფები ტრაფიკინგის მსხვერპლნი იყვნენ და მათ ტურისტების გაძარცვას აიძულებდნენ. დაახლოებით 10 წელი გადის უკვე, რაც სახელმწიფო ცდილობს, რომ არ აღრიცხოს არც ამ ბავშვების რაოდენობა, არც ამ ბავშვების პრობლემები, რადგან როგორც კი პრობლემა დაფიქსირდება, რომ რამდენიმე ათასი ბავშვი ჩვენ ყავს ქუჩაში, რომელთაც თავის გადარჩენა შეიძლება უწევდეთ სრულიად მიუღებელი მეთოდებით, მაშინ სახელმწიფოს მოუწევს აღიარება, რომ ამ ბავშვების ქუჩაში ყოფნის მიზეზი არის არაადეკვატური სახელმწიფო დაცვა. ფაქტია, დანაშაულებრივი ჯგუფები თბილისის ცენტრალურ ქუჩებში ტურისტების გაძარცვას და მათთვის ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენებას ყოველდღურად აგრძელებენ. ამის შესახებ კარგად ინფორმირებულია სამართალდამცავი უწყება, რომელიც დანაშაულზე არ რეაგირებს. არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას საკითხით დაინტერესებისკენ მოუწოდებენ.